გამარჯობათ, მოგესალმებით. მე გახლავართ ირმა სოლოღაშვილი, 59 წლის. 6 წელია ვმკურნალობ მაკულოდისტროფიას. გაკეთებული მაქვს 30-მდე ინექცია თვალში, მათ შორის ძვირადღირებული. ყველაფერმა ჩაიარა უშედეგოდ. მე არ ვიცოდი ამ კლინიკის არსებობა. მოვაკითხე მაგოთერაპიის თვალის კლინიკას, ქალბატონ მაკა გუგიაშვილს და შედეგმა საოცარი გამაოცა სასიამოვნოდ. მხედველობა მომემატა ნახევარ საათში. აღარ ვგრძნობ ნემსის გაკეთების აუცილებლობას და მე ყველას ვურჩევ მოაკითხოს თვალის კლინიკა მაგოთერაპიას და ყველას ვუსურვებ ჯანმრთელობას. დიდი მადლობა ქალბატონო ირმა, მე ყველას ვამახსოვრებინებ ხოლმე და თუ გახსოვთ, მარჯვენა ყველაზე უარესი თვალიდან, ხო? თქვენ ხაზებსაც ვერ კითხულობდით. რამდენ ნაბიჯზე ხედავდით? ორ ნაბიჯზე. რამდენ ხანში მოგემატათ მხედველობა? მეორე სეანსზე უკვე გრძელი შედეგი, მეორე დღეს. გაგიკეთეთ წამალი ოპერაცია ნემსი? აბსოლუტურად. მხოლოდ აპარატურული მკურნალობით ორი ნაბიჯიდან რამდენი ხაზი დაინახეთ? ორი. ანუ 120% მოგემატათ მხედველობა. მარცხენა თვალიდან საიდანაც 10 ხაზის ნაცვლად ხუთ ხაზს ხედავდით. რამდენი ხაზი დაინახეთ? ცხრა. 10. ნორმა დაინახეთ ქალბატონო. ამას ქუჩაში როგორ ატყობთ? უკეთესად ვიყურები, დავდივარ, არ მიშლის ხელს არაფერი. თითქოს აქ მანამდე დაძაბული ვიყავი, რამეს ფეხი არ წამოუკრა, ხა თვალებში გამოანათა ორივე თვალში. ანუ მანძილი, მე ყველას ვთხოვ ხოლმე, რომ მანძილი დაიმახსოვროს და აი ზომავთ ამ მანძილებს. კი, ვზომავ. და რა შედეგი გაქვთ? უფრო შორ მანძილზე ხედავ, უფრო შორ მანძილზე ვხედავ და უფრო მკაფიოდ ხედავ. მკვეთრად. მკვეთრად ვხედავ, დიახ. კი ბატონო, ძალიან კარგი, ანუ არ ნანობთ, რომ რჩევით მოხვედით ჩვენთან, ხო? ყველას ვურჩევ მოაკითხოს. და თქვენ როგორ გვიპოვეთ ჩვენ? ჩემი ახლობელის განკურნებული თვალის მან მირჩია. ანუ მოსულიყავი მისი შედეგიდან გამომდინარე 20%-იანი მხედველობიდან ავიდა 80%-ზე ერთ სეანსზე, ერთ იმაზე რა ქვია. კურსზე. ერთ კურსზე. ერთ კი ბატონო, დღეს მე რამდენი გაქვთ? მეშვიდე გაქვთ, ხო? ანუ მივიყვანთ მკურნალობას ბოლომდე. აუცილებლად. კმაყოფილი ბრძანდებით? დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. მადლობთ.